ჩვენი კიდევ ერთი სკანდალური სტუმარი მარი ბაბეტა. როგორ ახარ? კარგად, როგორ ყოველთვის? თავად? მეც გადასარევოთ, ეხლა რო გიყურებ, თქვენ კარგად თავარ, აი. თქვენ გადაცემას მინდა წარმატება ვუსურვო და ყველაფერი საუკეთესო. დიდი მადლობა. სხვათა შორის ძალიან დიდი ამბავი ატყდა აი გადაცემაზე. ჩვენ რომ დიალოგი გქონდა, გახსოვს რომ კითხე ბოზი ხარ თუ არა თქო და ზოგიერთმა ადამიანმა ეს სერიოზულად აღიქვა და ჩვენ რომ ვიხუმრეთ ეს ვერ გაიგეს, მაგრამ არა უშავს. სამწუხაროდ საქართველოში ვცხოვრობთ და ამის ბრალია მაგრამ. არა უშავს, ვაპატიოთ ყველას და ჩვენც გვაპატიებენ ალბათ. სხვათა შორის, იცი, ძალიან სიმპატიურად გამოიყურები, ძალიან ლამაზი ხარ. ოღონდ ჩემ ბავშვობაში იყო პორნოფილმები და გერმანული პორნოფილმი ნახე პირველად და იმას გევხარ, იცი, ამ სათვალეში. დიახ. მათრახი მაკლია, მაგრამ უბრალოდ ხე მათრახით არ მოვედი. გადაღებული ხარ ფილმში, პორნოფილმში? არა, მაგრამ სიამოვნებით გადავიღებ. ანუ თანახმა ხარ. კი, რა თქმა უნდა. მე რო დავბერდები, დავანებებ თავს წამყვანობას, აუცილებლად უნდა დავიწყო პორნოფილმების გადაღება და შენ აუცილებლად უნდა გადაგიღო შენ. ბაბეტა, აუცილებლად უნდა კითხო აი იმ დიდ სკანდალზე, რაც ატყდა თბილისში შენ და გიორგი ვარდოსანიძის ამბავი და რა მოხდა სინამდვილეში? სინამდვილეში ყველაფერი ისეთი მოხდა, რაც ალბათ არ უნდა მომხდარიყო. და რა მოხდა? ქონდათ მართლა ურთიერთობა? კი, აპირებდა ჩემთან ურთიერთობას, წერდა ჩვეულებრივად Facebook-ის მეშვეობით. მაქვს ფაქტები, რომელსაც მე ჯერ არავისთვის არ მაქვს ნანახი. და თავის სახლში მეპატიჟებოდა იმის მერე, როცა თავის ცოლს დაშორდა. ანუ არ ქონიათ ურთიერთობა? სექსი ქონდა? თითქმის დაახლოებით. ოღონდ ეგ მომიყევი, თითქმის დაახლოებით როგორ არის? რა ქენით? არ მივედი დანიშნულ დროს, თორე უნდა ქონოდა. ა, უნდა დატო არ მიხვედი? ნუ არ მივედი, არ მეცალა და იმიტომ. და რო გაიგო გიორგიმ, რო ეს ამბავი გასკდა, ესე ვიტყვი ჟარგონით. რა გითხრა რამე? კი, თქვა რომ ანუ ჩემი ანუ ჩემი მოწერილი არაფერი არ არის და ვითომ ვიღაცები უტეხავენ Facebook-ს და ნუ ანუ მე არ მიმიწერია შენთვის არაფერი. და იქნებ მართლა ესე იყო? არა, ეგრე არ არის. ზუსტად ვიცი რომ მაგას მოუწერია ყველაფერი და შემიძლია გადაურეკო და ვკითხო. და რა იცი, იქნებ მართლა ხდება ხოლმე, რომ აი სამსახურში ხუმრობენ ხოლმე. არა, არა, არ ხუმრობენ. ტელეფონზე ესაუბრე? კი. ანუ ნამდვილად იცი. კი, კი. და აი ის რომ გიორგი ცოლს დაცილდა იმიტომ რომ ბაბეტა შუაში ჩადგა, იყო ესეთი ფაქტები თუ არა? კი, იყო. და სინამდვილეში ესე იყო? სინამდვილეში, დიახ. მე დავანგრია ამათი ოჯახი. და ეხლა დაწერეს, არ დავასახელებ, რომ არ გავაპიარო ჟურნალი, რომელშიც, ნუ არ ვიცი, შემიძლია ვთქვა. ეს რატო დაანგრია? ბოროტი ხარ? არა, ოჯახის დავანგრევებელი. არა, ნუ ეს ბოროტება არ არის? ოჯახების დავანგრევებელი ვარ. არა, მართლა ხუმრობ ეხლა თუ? არ ხუმრობ, მართლა ეგრეა, ოჯახებს ვანგრევ. დღეს მთელი გადაცემა გავაკეთეთ იმაზე, რომ რატო ინგრევა ოჯახები, რა პრობლემებია, თურმე ბაბეტა ანგრევს ქართულ ოჯახებს. მე ვანგრევ ოჯახებს. ვისი ოჯახი დაანგრია კიდე? ძალიან ბევრი. მგონია რომ მეხუმრები. არ გეხუმრები, ვიძახი. და ეს რა არის, შენი ჟილკა თუ ჰობია? ეგრე ხდება, ჩემი ბრალი არ არის. ვის ოჯახში შემოვალ და თუ დამიკავშირდება Facebook-ის მეშვეობით და ჩაოლებრეთ უბრალოდ მივწერე და რაღაც სურათები ავტვირთე, მე ჩაოლებრეთ რომ ვეფლირტავები, მე ოჯახი ენგრევა, იმიტომ რომ ამათი ცოლები შედიან თავიანთ ქმრების, ასე რომ ვთქვათ, თუ შეყვარებულების Facebook-ზე, ასე რომ ვთქვათ, სოციალურ ქსელში და ხედავენ და გებულობენ იმას, რაც ქონდათ ამათ მოწერილი. ერთ მშვენიერ დღეს რო გათხოვდე და ვინმე შენ დაგინგრიოს ოჯახში? გათხოვებას არ ვაპირებ. Ну, ან მეგობარი მამაკაცი ყავდეს და უცბად დაგინგრიოს ვიღაცა ურთიერთობა. რას იზავ? მე არც არაფერს.
ესე ტაშით შეხვდები და არაფერი. ტაშით არ შეხვდები, მაგრამ ხა არ ამგონია რომ დამინგრიოს. ბაბეთა, ერთი რამე მინდა რომ გითხო. აი ხლა გიყურებ ძალიან ესეთი აწყობილი ხარ, ძალიან ლამაზი ფეხები გაქვს, გადასარევი მკერდი გაქვს, ყელი მოღერებული და ნუ ერთი სიტყვით, ნუ ტუჩებზე აღარაფერს აღარ ვიტყვი. აი რა მაინტერესებს, იცი? ეხლა რამდენი წელს ხარ? რა მნიშვნელობა? კარგი. ა 80 წლის რო გახდები და ეს მშვენება რო უკვე დაბერდება. გიფიქრია ამაზე? კი, როგორ არა. და რა სიზავნე? მაგას მოვიფიქრებ, რამეს ვიზავ. არ ნერვიულობ? ოჯახებს რო აღარ დაანგრევ. საერთოდ არ ნერვიულობ, იმიტომ რომ ეგრე არის საჭირო და საერთოდ არ ნერვიულობ. ჩემი კეთილი რჩევა, მამაშვილური, თუ გინდა ბაბუაშვილური, რომ მოდი ნუღა დაანგრევ ოჯახებს. შევეცდები რამენაირად. შევთანხმდეთ. სამთი. დიდი მადლობა ჩემო კარგო. არაფერს. ძალიან მიხარია რომ ჩემი სტუმარი იყო. ბაღიარე კიდე. ახლა კი სიურპრიზი, დიდი საჩუქარი. ჩვენთან შემოვლენ მშვენიერი ქალბატონები და სანახაობას ნახავთ. მოდით. ის ფონზე გემშვიდობებად სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად და მე გოგოებს შეუერთდები ახლა.